Așa se ce îndavrundi tetershi, sa tvilisi sagrebuloshi shed განიხილება ბიუჯეტში ცვლილებები 2016 წლის ბიუჯეტში ცვლილებები თბილისის მერია კომუნალურ ვაუჩერებს ყველას აღარ დაურიგებს რატომ მიიღო მთავრობამ ეს გადაწყვეტილება თბილისის მთავრობამ და ვინ მიიღებს ვაუჩერებს ამდენად სამართლიანად განაწილდება ეს ყველაფერი ამაზე და ამ საბიუჯეტო ცვლილებებზე ვისაუბრებთ გადაცემის ბოლო ნაწილში ჩვენი სტუმრები იქნებიან სევდია ურეხელიძე ნაციონალური მოძრაობა გულიკო ზუმბაზე ქართული ოცნება მოგესალმებით მოგესალმებით დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის ქაპიტან გულიკო პირველ რიგში დაიწყებ თქვენგან რა ცვლილებებია ეს და რატომ გადაწყვიტეთ სამი წელი თქვენ აგრძელებდით ნაციონალური მოძრაობის დამკვიდრებულ ტრადიციას და ყველას ზამთარში ნუ ესე ფაქტია ხო ნაციონალური მოძრაობამ დაიწყეს პირველად და ყველა თბილისელს ურიგებდა 20 ლარს თვეში ზამთრის პერიოდში ჭირდებოდათ მათ თუ არ ჭირდებოდათ მახსოვს იყო კამპანიები რომ ვისაც არ ჭირდებათ აჩუქეთ სხვას და ასე შემდეგ და ეხლა თქვენ წელს ეს დაამტკიცეთ მაგრამ უცებ გადაწყვეტთ რომ შეცვალოთ რატო დიახ, მოდი გავიხსენოთ წინა ისტორია, როგორ იხდიდა დენის გადასახაც აბონენტები, ოჯახები და დასუფთავების გადასახაც. დენზე იყო მიმური დასუფთავების გადასახადი და ამას აპროტესტებდა აბსოლუტურად მთელი მოსახლეობა, სრულიად საქართველოს თბილისის. მას შემდეგ რაც ახალი ხელისუფლება მოვიდა სათავეში, პარლამენტმა მიიღო შესაბამისი ცვლილებები, რის საფუძველზეც აიკრძალა დენზე მიბმული დასუფთავების გადასახადი. აქედან გამომდინარე სამართლიანობა ამ კუთხით აღდგა და მაგრამ შემდეგ იყო მოსაფიქრებელი თუ როგორ უნდა გადახდი, როგორ უნდა ყოფილიყო გადახდა, რა წესით უნდა ყოფილიყო გადახდა და დარჩა წესი სულადობის მიხედვით დასუფთავება და ჩვეულებრივად დენი კიდევ დახარჯული კილოვატების მიხედვით. იმ პირობებში, როდესაც ეს სიტუაცია იყო და გაიზარდ გარკვეულად დიახ, ჯერ კიდევ თბილისში ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების არსებობის პირობებში, დიახ თბილისის აკრებულოში, მაშინ მეცი გახდით ბოლო ერთი წელიწად ნახევარი, ხუთთვიანი სუბსიდია კომუნალური გადასახადის იქნა შემოღებული. მაგრამ ეს იყო სპონტანური გადაწყვეტილება და ყველა ოჯახზე, ყველა აბონენტზე ერთნაირად გადაწყვეტილება იქნა ერთნაირად მიღებული, რომ ყველა აბონენტი ჩაირიცხებოდა ეს თანხა ზამთრის პერიოდში, ანუ ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი, თებერვალი და მარტი. მაგრამ იმის შემდეგ სულ იყო მცდელობა იმის, რომ ეს იყო გარკვეულწილად არასამართლიანი გადაწყვეტილება, ვინაიდან არსებობენ შემოსავლიანი ოჯახები, არიან ბიზნესმენები, აქვთ ხელფასი ადამიანებს, მუშაობენ, დასაქმებულები არიან, არ იქნებოდა სწორი, თუ კი ამ ეს სისტემა დარჩებოდა და არ გამახვილდებოდა უფრო მეტი ყურადღება სოციალურ დაუცველ ადამიანებზე. ამ ვითარებაში პრინციპში არის სწორი გადაწყვეტილება ამის გადახედვა, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს უნდა ყოფილიყო ბევრად ადრე, სანამ ზამთრის პერიოდი დადგებოდა და არა დაუშვათ ერთი თვე დარჩენილი, ასე ვთქვათ, მარტი ამოწურვამდე. მაგრამ მოდით ახლა ვიმჯელოთ, ვინ აგებს და ვინ იგებს ამ გადაწყვეტილებით. დაახლოებით 200,000 ქულა რომ სიღარიბის ზღვარ ყოფი ადამიანების, ანუ სოციალურად სოციალური ქულები, ეს გახლავთ 200,000 ქულა და 57,000 ქულა გახლავთ ის ქულა, რომლის შემთხვევაში, დადგენის შემთხვევაში ოჯახს ერიცხება სოციალური დახმარება ფულადის სახით. 200,000 ქულა საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანების, ოჯახების და ეს დაახლოებით 100,000 ოჯახია. კი, მათ რჩებათ, არა, ეს ბაზაში არის ეს და ამ ადამიანებს ბაზაში არ არის 200,000 ქულა, თუ კი უკვე მინიჭებული აქვს ბატონო მერაბ, ის ავტომატურად ინარჩუნებს. კი, იმ შემთხვევაში ეხლა მე გითხრათ, ადამიანებს 70,000-ზე ნაკლები ქონდა და 200,000-ის გარკვეულწილად 200,000-იც არის გარკვეული პროგრამები თბილისში. მე ამას ამავე დროს მე მინდა გაახსენოთ, რომ 2007-2008 წლებში მხოლოდ 60 ლარი იყო, ანუ სოციალური დახმარება ბენეფიციტს ოდენობა 60 ლარი შეადგენდა, მაშინ როდესაც უკვე ჩვენი ხელისუფლების პირობებში ეს გახდა 500 ლარი. აქედან გამომდინარე სოციალური დახმარებები გაიზარდა 500 ლარი გახლავთ, კომუნალური სუბსიდია გაორმაგდა 70,000 პლუს ერთი ქულა და გაორმაგდა 250 იყო ბოლო წლებში და გახდა 500 ლარი.
აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ ეს პროცესი კარგია იმ ადამიანების სასარგებლოდ, ვისაც უკვე მინიჭებული აქვს ქულები, მაგრამ მინდა ტელემაყურებელმა იცოდეს ჩვენი პოზიციაც, რომ არიან ოჯახები, ვისაც საერთოდ არ აქვს სურვილი, რომ მიმართო სოციალურ სააგენტოს და მან შეაფასოს მისი ეკონომიკური მდგომარეობა. არ სურთ ადამიანებს ერქვათ, თქვათ, სოციალურად დაუცველი. მაგრამ ასეთი ოჯახები არიან. ანუ მათი აღრიცხვა ხوارი ძალიან ძნელი ბუნებრივია. ბატონო, უბრალოდ აქ თავარია რომ შეიცვალა პოლიტიკა და ყველა საღამისტება. ამიტომ ნაციონალურ დრომ ამას აფრთხებს. ვიცით რომ დაახლოებით 14 მილიონი ლარი, 14 მილიონი ლარი იზოგება მხოლოდ მარტის თვეში, ამხრივ, ესე იგი ის ადამიანები ღებულობენ და გრძელდება პროგრამა, ვისაც ნამდვილად ჭირდება და 14 მილიონი ლარი იზოგება იმ ადამიანებისგან, ვისაც ხელფასები აქვს. ეს დაზოგილი თანხა, მაშინ ბატონო, მე რომ გითხრათ, ისიც რომ ეს დაზოგილი თანხა უკვე ესე იგი გადანაწილებულია ძირითადად სოციალურ მუხში და ჯანდაცვის მუხში და ეს გახლავთ ლეიკემი დაავადებულები ადამიანების მკურნალობა, ცეჰეპატიტი დაავადებული ადამიანების მკურნალობა, ძვლის ესე ტვინის ტრანსპლანტაციის მკურნალობა, აუტიზმის აშრილობის ადამიანების და ზუზუს კიბოთი დაავადების მკურნალობა. ეს არის გააზრდილი თანხები. ესე იგი მიზნები შვენიერია და ეს არის აუცილებელი პროგრამები, რის მკურნალობასაც ადამიანები ვერ ახერხებდნენ და ამ გამოთავისუფლებული ხებით ეს მიემართება, იქით რომ ეს ადამიანები მიკურნავენ, მაგრამ ბუნებრივია რომ დარჩებიან ადამიანები, რომლებსაც არ შეეხებათ ეს და მათ გაცხადებული ქულა არ აქვს შეფასებული 200,000, მაგრამ გამგეობებს აქვს სპეციალური პროგრამები, სოციალური დახმარები წელიწადში ერთხელ და შესაძლებელია რომ მათ მიმართონ ამ დამგობას დახმარებისათვის. იმ შემთხვევაში თუ კი გამგეობა შეამოწმებს, შედგება აქტი რომ ის ეკონომიკურად გაჭირებული ოჯახია, მიუხედავად იმისა ქულა მინიჭებული იქნება თუ არა, გამგეობა ერთი წლის განმავლობაში აიხმარება მათ. იმიტომ რომ მაგალითად საყოველთაო ჯანდაცვასთან დაკავშირებით პირიქით აპროტესტებთ. ამბობთ რომ ყველას რატო აძლევს ეს ხელისუფლება საყოველთაო ჯანდაცვას, დიდრებს რაში ჭირდებათ თუ და ამ დროს თქვენ პირიქით ვაუჩერებს ყველას აძლევთ, მათ შორის დიდრებს. მართალი ბრძანდებით, ჩვენ პრინციპები საერთოდ არ იყო ისეთი რომ ყველა სოციალური დახმარება, ჩვენ პირველად დავიწყეთ რომ სოციალური დახმარება სოციალურად დაუცველთა შეჭირებულს და ეს ბაზა ჩვენ დროს გაკეთდა და საერთოდ ეს პროექტი, მაგრამ როდესაც დავიწყეთ ქალაქმდებარე კომარდის და როდის დავიწყეთ ეს ამბავი, ოღონდ ერთ რემარკას გავაკეთებ რომ რაც შეეხება მიბმას, ეხლაც მიბმული არის წყლისა და ნაგვის გადასახადზე, ელექტროენერგიის გადასახადზე, რაოდენობის დათვლა არის სხვაგვარად და მაგას შემდეგ ცალკე შევეხო შემდეგ. აი მიბმა დარჩენილია ეხლაც, როდესაც დავიწყეთ მაშინ ქვითარზეა მიბმული და მაშინ ეს იყო საუკეთესო გამოსავალი, იმიტომ რომ მენეჯმენტი იმის რომ გამოგვერჩია ვის ჭირდება და ვის არა, ვინაიდან ის სოციალურ დაუცველთა ბაზები არ იყო ჯერ ისე სრულყოფილი და არ იყო ისე განვითარებული. დიახ. მაშინ ამიტომ მენეჯმენტი უფრო ძვირი ჯდებოდა ვიდრე ის რომ ყველასთვის მიგეცა. ეხლაც ვამბობთ ჩვენ რომ თავისთავად კარგი და წინ გადადგმული და ვიჯი იქნებოდა რომ გარჩევა მომხდარიყო ვის ჭირდება ვის არა, მაგრამ ეს არ მომხდარა. მოხდა ავტომატურად 200,000 კულას ქვემოთ, 200,000 არის მაქსიმუმი, როგორც ბატონო ჩივიაშვილი გვიხსნის ჩვენ რომ 200,000-ამდე ფასდება ნებისმიერ მოქალაქე. იმის ზემოთ ქულა აღარ არსებობს. ანუ ვინც მიმართა და ვერ მიიღო თუნდაც ვერანაირი დახმარება, მაგრამ ქულა მიენიჭა, ესენი არიან 200,000 ქულამდე ადამიანები. ამათ ვინც ჩათვალა რომ რაღაც უნდა მიეღო, ესე იგი ამათ ექნებათ, მაგრამ ეს არის მთელი აი აბონენტების ვინც იყოს 391,000 აქედან 100,000 ადამიანამდე. და რა შეიძლება 290,000 ადამიანს ჩვენ ზუსტად ვიცით, ვინაიდან ადამიანები მოდიან და მოქალაქეები მოდიან, რომელთაც არ მიუმართავთ, იმიტომ რომ მათ არ ქონდათ შანსი მიეღოთ სოციალურ დახმარება და ეხლაც არ აქვთ რომ ქულა და შეფასება მიიღონ, იმიტომ რომ იქ ვიღაც მუშაობს 400 ლარიან ხელფასზე, მაგრამ მათ ძალიან უჭირთ. მათ შორის შეიძლება იყოს ჩვენი თვითონ თბილისის მერიის თანამშრომლები, მაგალითად დამგველები, იქ ვიღაც სერვისის მიმწოდებლები. არც რომ ვთქვათ, ხმამაღლა არც ბაღის მასწავლებლებს არ აქვთ შესაბამისი ხელფასი და ამ საკითხზე მე და ქალთუნგულიკო ერთი აზრით ვიყავით და ეხლა არ ვიცი, მე ცოტა მიმაჩნია ეს 10% რაც მოუმატეს, მაგრამ დაბალ ხელფასიანებს ხდებიან, რომელთათვისაც ეს 100 ლარი ზამთრის განმავლობაში სერიოზული და კარგი დახმარება იყო. ამ საკითხის შესწავლა საჭირო იყო იმ კუთხით, ჩემი აზრით და ჩვენის აზრით, რომ გამოკლებოდა საჯარო მოხელეები, რომელთა ოჯახებს 40,000
ლარზე მეტი შემოსავალი აქვს და ეს ფიქსირდება იქიდან რომ ისინი იხდიან ქონების გადასახადზე და ამის ბაზა არსებობს და ამას მიმატებოდა ყველა ის ადამიანი რომელსაც შეიძლება აქვს 40000 კულაზე მეტი მაგრამ ოჯახის სიმძიმიდან გამომდინარე ოჯახის სულადობიდან გამომდინარე და ასე შემდეგ გააჩნია ეს საჭიროებები შესწავლის გარეშე გარწმუნებთ მე უკვე მირეკავენ ადამიანები დარწმუნებული ვარ ქალბატონ კლიკოსიც რომლებიც აპროტესტებენ ისინი მათთვის ეს დიდი დახმარება იყო მაგრამ აქვე მინდა აუცილებლად იმ საქმეს დაუბრუნდა რახან შორიდან დაიწყო ქალბატონ კლიკო მეც მიუყვები მაგ სისტემით რათა პასუხი გაეცეს იმას რომ როდესაც მიბმული იყო ნაგვისა და წყლის გადასახადი ელექტროენერგიის გადასახადზე რა თქმა უნდა გარკვეული ადამიანების მდგომარეობა ანუ ვინც მოიხმარდა დიდი რაოდენობით ელექტროენერგიას მათ მეტი გადასახადი ჰქონდა თან დასახადების დიახ პრობლემული საკითხი იყო თქვენი ხალხის პირობები იყო მაგრამ ფაქტია რომ სწორედ ვინც მოიხმარდა ბევრ ელექტროენერგიას მათ მოემატათ ნაგვის გადასახადი მინდა გითხრათ ფაქტია რომ ეს ასე იყო და რა თქმა უნდა ვისაც მოემატა უკმაყოფილოები იყვნენ თუ იყო ორსულიანი ოჯახი და სამსულიანი მაგრამ ეხლა როდესაც არის სულადობით ეს გადასახადი და თვითონ გადასახადიც მომატებული არის დაახლოებით ლარის მეგობრები ეხლა ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაში არიან ამ გადასახადის გამო გადაანგარიშება არ არის იმიტომ რომ როგორც წესი სოციალურად შეჭირებულ ოჯახებში უფრო მეტი სულადობა არის ხოლმე უფრო მრავალშვილიანები არიან ეს რა თქმა უნდა ლოგიკას არ ექვემდებარება მაგრამ ფაქტობრივად ესეა და მათ ახლა სულადობით ბევრად მეტი გადასახადი მოდით ვიდრე მოდიოდათ იმიტომ რომ ელექტროენერგიას ისინი ზოგ ავდნენ და მე მინდა ვთქვა ცუდი აღმოჩნდა ვიღაცისთვის ცუდი აღმოჩნდა მე მინდა ვთქვა რომ პანაცეა არ არის კანონი და წესი არ არსებობს ისეთი კანონი რომელიც ყველას მოერგება და ყველას დააკმაყოფილებს მე დღესაც იმაზრზე ვარ რომ ეს მიბმული არის თქვენ თუ არ გადაიხდით წყლის გადასახადს ჩაგიჭრიან ელექტროენერგიას იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის და ეს კარგია მაგრამ დაკავშირება იმასთან რომ სულადობაზე არის წყალი და ნაგავი მიბმული ბევრი ადამიანი დააზიან და აზარებს სხვათა შორის ეს ამ ვაუჩერში ეს გადასახადი შედიოდა იქ მარტო ელექტროენერგია არ იყო ამიტომ ეს ტვირთი ნამდვილად დააწევა ბევრ ადამიანს და ბევრისთვის დიდი შემსუბუქება იყო ის 20 ლარი თვეში ამიტომ ჩვენ მივტირით ამ ჩვენ კომუნალურ გადასახადს და მაინც მიგვაჩნია რომ ჯერჯერობით არ გაუმჯობესებია ხელისუფლებას არანაირად ჩვენი მოსახლეობის მდგომარეობა რა თქმა უნდა დაავადებები და ავადმყოფობები ეს არსებობს და არის და იქნება იმ დაავადებულებსაც ზოგს შეუძლია თვითონ უმკურნალოს თავის ოჯახის წევრს და ზოგს არ შეუძლია თუ ესია მაშინ იმ პროგრამებსაც ესე უნდა მიუდგეთ რომ თქვა ხო დამაფინანსოთ ასე რომ ეს ძალიან ძნელია რომ იყოს სრულყოფილი მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია რომ დღესდღეობით ამ ეტაპზე 14 მილიონი რომელიც ამ ადამიანებს მოაკვდა შეიძლებოდა თქვა ესე უხეშად რომ თქვა ამდენი არა ეკონომია გაკეთებული იყო თქვა 7 მილიონის მაგრამ ის 7 მილიონი იმ ადამიანებს ვისაც მოაკლდა ნამდვილად სჭირდებოდა დააკლდებოდა არამედ და ქალბატონ კლიკოს და ამიტომ დგავართ ამ პოზიციაზე. კი ბატონო, გასაგებია, ნუ ორი საკითხი არის, აქ არასწორად ხდება კრიტერიუმების დაწესება, ამბობს ქალბატონი სევდია, ჯობდა მხოლოდ იმ ადამიანებს მოხსნოდა. ჩემი საუბრის დასაწყისში ბატონო მე რა აღნიშნე? კონების გადასახადი ხდით? დიახ, აღნიშნე. და მეორე რაზეც ისაუბრა ქალბატონ სევდიამ, რომ ეს განცალკავება ნაგვისა და დენის გადასახადის ბევრისთვის უარესი აღმოჩნდა უსაბოლოოდ. ეს არავინ არიცის, ესეც გამოკლების საგანია. არა, მომართავენ და შესაძლებელია, რომ ადამიანები როგორც აღნიშნე ნამდვილად არ არის პანაცია კანონი, მაგრამ 2012 წელს მოსახლეობის დიდი ნაწილი იყო საარჩევნო კამპანიის დროს ითხოვდა პრინციპულად, რომ ნაგავზე დასუფთავების გადასახადი არ ყოფილიყო მიბმული ელექტროენერგიაზე და ადამიანებს თავისუფლად დაეხარჯათ ელექტროენერგია იმის შისის გარეშე, რომ დასუფთავების გადასახადი არ გაზრდილიყო. დაუბრუნდით ამ კომუნალური სუბსიდირების თემას, დიახ, ნამდვილად საერთოდ ყველა გადაწყვეტილება წინ უნდა უძღოდეს დიდი სიფრთხილე, წინასწარი გამოკვლევა და შემდეგ გადაწყვეტილების მიღება. ივითარებაში, როდესაც დიდი ალბათობით ამ გადაწყვეტილებას დაამტკიცებს საკრებულოს უმრავლესობა, ჩვენ უნდა ყურადღებით ვიყოთ და სიფრთხილეთ ვიყოთ იმ ადამიანების მიმართ მოულოდნელად არ აღმოჩნდნენ ზოგიერთი ოჯახები და არ ველოდები რომ ეს იქნება ბევრი ზოგიერთი ოჯახები სინათლის გარეშე და ვფიქრობ რომ გამგეობები ჯერ არის წლის დასაწყისი აქვს საკმარისი თანხა იმისათვის რომ ამ მომართვიანობის შემთხვევაში ეს ადამიანები დააკმაყოფილონ და ოჯახებს არ შეექმნათ დამატებითი პრობლემები ასე რომ
რომ პრობლემები ისედაც გვაქვს ჩვენ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილში და ეს არის დაუკანონებელ ბინაში მცხოვრები ადამიანები და ეს არის ჩვენი დედაქალაქისთვის უმწვავესი პრობლემა და ეს არის ათასობით ოჯახი. ოჯახები, რომლებსაც არ აქვს დაკანონებული ფართი, ეგრეთ წოდებული შეჭრილები და არც არიან შეჭრილი ზოგიერთ კომპაქტურად ჩასახლებულებში და ასევე ათასობით ოჯახი საწარმოს დროს გაცემული ბინებში ფართებში ცხოვრობს, მაგრამ ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან დღესაც არ არის ის ფართი დაკანონებული და ხშირ შემთხვევაში არ აქვს გაზი, არ აქვს დენი და სხვა კომუნალურად თქვა კომუნიკაციებისას საკანალიზაციო ქსელი არ აქვს. უმძიმესი პირობებია. აი არ მინდა ტელემაყურებელი ახლა ღამე დავამძიმდა ვახსენო ის ვითარება, რაც უამრავ ოჯახს გააჩნია, ჩვენ დაგვჩენია მხოლოდ მხოლოდ იმაზე ფიქრი, რომ კონკრეტულად ძალიან სწრაფი ნაბიჯი გადაიწყო. ზოგადად საბინაო პოლიტიკა არ არსებობს ქვეყანაში. კომუნისტები რომ კომუნისტური პერიოდის დაშლის შემდეგ ადამიანები აღმოჩნდნენ, ასე ვთქვათ, თვითდინებით წავიდა ეს პროცესები. არანაირი პოლიტიკა არ არსებობდა, საწარმოები აღარ აშენებდნენ და რა თქმა უნდა შორსავარ იმაზე საგარო სახელმწიფო არ უნდა აშენოს ბინები და არ უნდა აძლევს მოქალაქეებს, მაგრამ თავისი პოლიტიკა, თავისი სტრატეგია ამიმართულებით უნდა გააჩნდეს. ფიქრობ, რომ მაინც უნდა არსებობდეს ფონდი თბილისის მერიაში, უნდა არსებობდეს გარკვეული კატეგორია ხალხის, ასე ვთქვათ, რეგისტრი ახდებოდეს და ამ ხრივ გადადგმულია ბატონო მერაბ ნაბიჯი, რომ საკრებულო მიიღოს უსაკაროთა რეგისტრაციის წესი. ეს არ არის იდეალური ნაბიჯი და ეს არ მოხდის პრობლემას, მაგრამ ნაბიჯი იდგმება ამ მიმართულებით. ეხლა რაც მინდა შევეხო, სახალხო დამცველის 2015 წლის ანგარიში მოცემულია რეკომენდაციები და ის იმ რეკომენდაციის დაცვა საჭირო. ამიტომ მე, როგორც ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის თავმჯდომარე, თბილისის საკრებულოს და მაჟორიტარული დეპუტატი, რომლის ტერიტორია ეს ასეთი ტიპის პრობლემები და ასეთ ტერიტორიებში სხვაგანაც არის ასეთი პრობლემები, ვითხოვ რომ შესრულდეს სახალხო დამცველის რეკომენდაციები და რას ნიშნავს ეს? რას ნიშნავს ეს? ესე იგი, აღირიცხოს ეს ამ პირობებში მყოფი ადამიანები და როგორ თქვი რომ ეს არის რამდენიმე ათასი ოჯახი, შესწავლილ იქნას რა პრობლემებია და მიუხედავად იმისა, კუთვნილებაში აქ თუ არა ფართი, მაინც უნდა მოხდეს იქ სათანადო ადამიანური საყოფაცხოვრო პირობების შექმნა. კი ბატონო, და მე არ აღმოჩნდა. ზრუნვა იმისათვის კიდევ კონკრეტული გეგმა უნდა შემუშაოს და გადაიდგას ნაბიჯი, გაქცენ პასუხს ბატონო მერაბ, რათა უსაკაროთ არ დარჩეს ადამიანები და არ გაიზარდოს ეს უსაკაროების პრობლემა, რომელიც აი ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის ჩვენს მომავალს და დედაქალაქის. ცოტა სხვა თემაა ახლა ამ შემთხვევაში. თქვენ პარტიის ერთ-ერთი წარმომადგენელი თქვა, რომ ეს არის ქართულ ძალებისგან დაჟდა სპეციალურად მომავალ წელს არჩევნების მერე ხმას არ მისცემენ ქართულ ძალებს და იმ ადამიანებს ჯისო ახლა წინასწარ. Ну ახლა ინკოგნიტოების გამონათქვამზე მე ნამდვილად ვერ გავაკეთებ კომენტარს, რაც არ მომისმენია. კი ბატონო, ვიყავი ისე კომენტარს მინდა თქვა მივესალმო იმას, ხალხმკულიკო იმ ისეთ მოდებატეთ არის ხმი ეკუთნება, რომ სწორი ათვლა დაიწყო ქრონომეტრაჟი იქიდან, რომ დაინგრა კომუნისტური წყობა და იმ დროიდან შეიქმნა ეს პრობლემები და არიან ესეთი დებატორები, რომლებსაც შეუძლიათ ეთქვა, რომ აი ძინა ხელისუფლებამ დააქცია ეგ საბინაო ფონდიცო. რა თქმა უნდა, ეს არის გარკვეული ერთი სოციალური წყობის, სოციალურ-პოლიტიკური წყობის შეცვლის შედეგი მეორეთი. აი ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და მე ყოველთვის ვარ ძალიან შუა ბურიდანული ვირის მდგომარეობაში. ესე იგი, რა უნდა ავირჩიოთ ჩვენ? მეც დიახ ფიქრობ, რომ ადამიანები სადაც ცხოვრობენ უკვე და რა არის კორპუსი, სადაც სახელმწიფო საკუთრება, რაღაც გარკვეული ოდენობა ბინების და რაღაც ოდენობა არის კერძო საკუთრება, რა თქმა უნდა აზრი არა აქვს ამ კორპუსის სახელმწიფო საკუთრების და ბინის ქონას და დაკავებული თუ არა შეჭრილი არის ვიღაცა, თქვა, იმას უნდა საკუთრებაში გადაეცეს. მეორე მხრივ ამიჩვენ ვაკანონებს ზალადობას და მოსწრებაზე არის, ესე იგი, ვინც პირველი შევა იძალადებს, შეიჭრება, დაიკავებს, იმისია ყველაფერი. აი, რაც შეეხება კომუნალური მომსახურებით უზრუნველყოფას, ეს რა თქმა უნდა აუცილებელია და ამაზე საჭიროა, ამას პოლიტიკური ნება სარჭირდება, უნდა აიღოს ეს თავის თავზე. ქონება არის ორი, ან სახელმწიფო ქონება, ან სახელმწიფო ეკონომიკის სამინისტრომ, ან მუნიციპალური და ან ქალაქის მერიამ და ეს კომუნიკაციები გაუკეთოს ამ ადამიანებს სარგებლობაში ქონდეთ. გარდა ვაუჩერებისა, გააქვს ბოლო კითხვა და ამით დავასრულებთ. გააქვს რაიმე სხვა პრეტენზიაც? ბიუჯეტთან მიმართებაში ჩვენ იგივე პრეტენზიები გვაქვს, რაც ქონდა, როდესაც შემოვიდა ბიუჯეტი. ჩვენ ვითხოვდით სახელფასო ზრდას დაბალ ხელფასიანი თბილისის სერვისების მიწოდებელი ისეთი კომპანიების თანამშრომლებისათვის, რომელთაც აქვთ დაბალი ხელფასი, ეს არის თბილ სერვის ჯგუფი, ეს არის
ესე ავტობუსების სატრანსპორტო კომპანია, ეს არის მონტიორდიახ გარეგანათ ეს სინათლის ქალაქის თანამშრომლებისთვის და საბავშვო ბაღების პედაგოგებისათვის, სადაც მოხდა ზრდა რაღაც უცნაური ისეთი პროცენტებით, რომ ეს პედაგოგები, როდესაც მიკავშირდებიან ტირიან შეურაცხყოფისგან, იმიტომ რომ 10% შეფასდა მათი შრომის მატება. გასაგებია, რომ ისინი ბევრნი არიან ეს დიდ თანხებს საჭიროებდა, მაგრამ ეს თანხები უნდა გამოძებნილიყო ერთ სექტორისთვის მაინც, რომ ისინი ყოფილიყო კმაყოფილი. და ყველაზე მთავარი ისიც რა არის, ეს იმ ფონზე, როდესაც ეხლა ნაცვლად იმისა, რომ ხელფასი გააზრდოთ, შემცირებები მოხდება ამ კომპანიებში. ჩვენ ვიცით, რომ სრულიად დაუსაბუთებლად და ჩვენ ამას ვაპროტესტებთ და ხვალაც ამას ვიტყვით, რა თქმა უნდა, საკრებულოს ხდომაზე ერთიანდება. კი ბატონო, კარგი, თბილ სერვისი, პარკები და უძრავი ქონება თბილისში, რომელიც მიწისქვეშა გადასასვლელებს უვლიდა, კი ბატონო, ერთიანდება, ჯანდებას კიდევ ამაზე მომზადებლად ერთიანდება, მაგრამ დახუჭავდა თვალს ადამიანი, როდესაც უმრავლესობაშია. ჩვენ არა გვაქვს უფლება რამის თვალი დახუჭოთ. მაგრამ სინათლის ქალაქის გაერთიანება, რაც პროექტია შემოსული, ყველაფერ ამას, ანუ 4 ასეთი უზარმაზარი მონსტრის გაერთიანება, ეს ნიშნავს, რომ ათეულობით ადამიანი უნდა იყოს გაშვებული ქუჩაში, მათ დაკარგონ სამსახური და აქვე გეტყვით, რომ მაღალი თანამდებობის პირებს, აი აქ ყოველ შემთხვევაში მე რაც ვიცი, სინათლის ქალაქში აქვთ ძალიან მაღალი ხელფასები, ძალიან მაღალი დანამატები, მაშინ როცა მათი თანამშრომლები შიმშილობენ. მეც რამე და თქვენი აზრით მეკარეთ ამ გაერთიანებაზე. 14 მილიონის დანაზოგი კარგია, მაგრამ როცა 5 მილიონი ემატება ხელფასებს და როცა მაღალჩინოსნები კვლავ მიიღებენ დანამატებსა და ხელფასებს, ეს არის ზუსტად უზნეობა და აი ამის წინააღმდეგ ზეზე მითხარით თქვენი პასუხი და კიდევ მარგეშვილის უწყებაზე ეს შექმნა და გაუქმებას რამდენად დაუჭერთ. ჩვენ შეიძლება საერთოდ დრო ასე გაგვივიდეს ხე და ამიტომ მნიშვნელოვან ცვლილებაზე გავამახვილებ ყურადღებას ასე ამაზეც უპასუხებ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და პირადად ჩემთვის ძალიან სასიამოვნო ასე მთლიან დედაქალაქისათვის ეს გახლავთ ის რომ როგორც იქნა თბილისის ბიუჯეტში გაჩნდა სპეციალური თანხა, მიზნობრივი თანხა დიდი ლილოს დედაქალაქის ნარჩენების პოლიგონის მოწესრიგების. ეს დაინტერესებულმა პირებმა და იქ მაცხოვრებლებმა დიდის ლილოს, ნასაგურის, წინუბანის, ასევე მარტყოფის და ნორიოს მოსახლეობამ ძალიან კარგად იცის ეს პრობლემა, იცის კი რა აწუხებს ეს პრობლემა და ნაგავსაყრელი სეროზულ საფრთხეს უქმნის ეკოლოგიას და ადამიანის ჯანმრთელობას. ამაზე ჩვენ უკვე რამის 2 წელიწადია ვიბრძვით, რომ დაწყებულიყო ამ პრობლემის მოგვარება. 9 მილიონ ლარამდეა უკვე ბიუჯეტში შემოსული ცვლილების შედეგად. თბილის სერვისი ჯგუფის ანგარიშზე გაჩნდება, გამოაცხადეთ ტენდერს, პროექტი შედგენილია და რა უნდა გაკეთდეს ბატონო მერამ? გაზ შემკრების მოწყობა, რომელიც ასე ამდენი თანხა ჯდება, მაგრამ ეს იქნება პირველი ეტაპი და სპეციალური მემბრანით გადახურვა ნარჩენების პოლიგონის, რათა ის წარმოქმნილი სუნი, რაც ადამიანებს აწუხებს და რაც მათ ჯანმრთელობას უზიანებს, ბავშვებსაც, მოზრდილებსაც და მცენარებს კი ახსენებს ზემოქმედებას და გამხმარებს კი მცენარეები ტერიტორიის გარშემო, რომ ის პრობლემა მოიხსნას და ამავე დროს უკვე რა თქმა უნდა წყობში ჩადგეს, სისტემატიზაციაში მოექცეს ზოგადად ამ ნარჩენების პოლიგონის მოწესრიგების თემა. მაგრამ ამით არ ამოიწურება საკითხი, ჩვენ ველოდებით მერისგან, რომ შემოგვთავაზებს დედაქალაქში ნარჩენების მართვის თანამედროვე სისტემას, ისეთ სისტემას, რომელიც არ დააზიანებს ეკოლოგიას, გარემოს და მით უმეტეს ადამიანის ჯანმრთელობას არ შეუქმნის საფრთხეს. კი ბატონო, ამას რო ველოდებით, კარგი, ამ შემცირებებს თუ უჭერთ ხარს, რომელსაც მოყვება ადამიანების გათავისუფლება, რაზეც ისაუბრა. ბატონო, იმისთვის წირდება, რომ მე იმისთვის ერთიანდება უბრალოდ სამსახურები, რომ მე შემცირება მოხდეს. ეკონომიკური კუთხით მიუდგა ამ თემას და ჯამში მე თვლის, რომ იქნება 8 მილიონი ლარი დაზოგილი, იქნება ხდება გამსხვილება, ანუ გაერთიანება და ერთი ადმინისტრაციის კუთხეში თბილის სერვისთან გამწვანებისა და ტყეპარკის მიერთებას, ასევე მიწისქვეშა გადასასვლელების მიერთებას ხარს უჭერ. სინათლის ქალაქსაც ასეც კი მაქვს, ასე ვთქვათ, მეც ასე ფლატო დადებითი წარმო შექმნას დაუჭერეთ ხარი თავს. არა, არ დაგვიჭერია ხარი. 19 ხმით გავიდა, თუ არ ვცდები, მაგრამ უმრავლესობამ გადაწყვიტა და დაუჭირა მხარი. ეხლა მოუწევს ისევ გაუქმდა. მოუწევს ნამდვილად უმრავლესობას ამის მხარი დაჭერა, თუმეტეს რომ მე ფიქრობ, რომ იყო თავის დროზე შეცდომა. ანუ ეს შეცდომა ეხლა მილიონები დაგვიჭდა, რამდენ ის დაგვიჭდა, ყოველ შემთხვევაში ტენდენცია მერიაში, რომ ხდება სწორი მენეჯმენტი უკვე მართვის სისტემაში, ეს ტენდენცია ჩანს. თავარია, რომ ნაკლები შეცდომები იყოს დაშვებული, რაც შეიძლება და დადებითი შედეგი იქონიოს დედაქალაქსა, დედაქალაქის მაცხოვრებლებსა.
დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გულიკო ზუმბაძე, სევდია უგრეხელიძე, თბილისი საკრებულოს წევრები იყვნენ ჩვენი სტუმრები. გადაცემა ბარიერი ამით დამთავრებულია. მე ორ შაბათამდე გიმშვიდობებით.